კულტურის სამინისტროს გრიგოლ აბაშიძის რჩეული თარგმანების პრეზენტაცია გამართა კრებულში ცნობილი პოეტების შანდორ პეტებისა და პიერონ სანლის ნაწარმოებების თარგმანები შესულში. ეს ბედნიერი დღე არის, იმიტომ რომ გამოიცა კრებული გრიგოლ აბაშიძის, რომელიც მიეძღვნა მის 100 წლისას. ამაში თანადგომა დიდი იყო კულტურის სამინისტროსი და გამომცემლობა ინტელექტის, ეს ერთობლივი პროექტია და მე ძალიან მადლობელი ვარ მათ. ორი შესანიშნავი პოეტი მისი თარგმნილი გამოვეცით წიგნად და ფერბედნიერი ყოფილიყოს კიდევ ერთი შეხვედრა 100 წლის გრიგოლ აბაშიძისა იმ ძვირფას საზოგადოებასთან, რომელსაც მკითხველი საზოგადოება ქმნის.